ჩვენი ორგანიზაციის თითქმის 100% 99.1% შემდეგ არის უცხოური დონორები დანარჩენია ჩვენივეში და ასე ვთქვათ კონტრიბუციები. ქართული ოცნების ყოფილი დეპუტატის არასამთავრობო ორგანიზაცია მთლიანად უცხოურ დაფინანსებაზეა დამოკიდებული. დიმიტრი სკიტიშვილს უცხოური გავლენის ინტერესების გამტარებელთა რეესტრში რეგისტრაცია თვის ბოლომდე უწევს. ყოფილი დეპუტატი დარეგისტრირებას არ აპირებს. ჩვენი არა მოჯდოგი ორგანიზაცია, არამედ სინკტენკური ორგანიზაცია ცდილობდა, რომ სახელმწიფო და ზოგადად სახელმწიფო ინსტიტუტებისთვის მეტი მხარდაჭერა გაგვეხორციელებინა იმისთვის, რომ მათი შესაძლებლობა გაგვეძლიერებინა. ეს არის ჩვენი ორგანიზაციის ძირითადი ხაზი, მაგრამ სამწუხაროდ ვიღაცა თვლის, რომ ეს უცხო ქვეყნის ინტერესებს ემსახურება, რაც პრინციპულად არასწორია. მიუხედავად საზოგადოების უდიდესი ნაწილის პროტესტის, ევროპელი და ამერიკელი პარტნიორების კრიტიკისა და შესაბამისი ნაბიჯებისა, ქართული ოცნების რუსული კანონი ძალაში მაინც შევიდა. ის ინტერესების გამტარებლად ის ორგანიზაციები ითვლებიან, რომლებსაც შემოსავლების 20%-ზე მეტი უცხოეთიდან აქვთ. რუსული კანონის აღსასრულებლად იუსტიციის სამინისტრომ ფინანსური დეპარტამენტი შექმნა, რომელსაც ხელმძღვანელი ყავს თუ არა გაუმჭვირვალეა. უწყები საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში BMG-ს უთხრეს, რომ ინფორმაციის მისაღებად თუ სად და როგორ უნდა დარეგისტრირდნენ მედია და არასამთავრობო ორგანიზაციები, საჯარო ინფორმაცია უნდა გამოვითხოვოთ. იუსტიციის სახლის ხელი ხაზის ოპერატორის თქმით კი ამ ეტაპზე რეგისტრაცია მხოლოდ ფიზიკურად ცენტრალურ ფილიალშია შესაძლებელი. დაწყებულია იუსტიციის სახლებში აღნიშნული განცხადების რეგისტრაცია. თქვენ რომელი იუსტიციის სახლში ფიქრობთ მიშლას? ავაზისუბნის. აქ თბილისის მასშტაბით მხოლოდ ცენტრალური იუსტიციის სახლი ბარებს ამ ეტაპზე დღევანდელი მოცემულობის საწყობ. 3-დან 6-ის ჩათვლით მოკიდანდით შეუსვენებლად მუშაობს და როდესაც ადგილზე მოხვალთ, მაინც იკითხეთ ფილიალის მენეჯერი, რომ ამ ტიპის განცხადებასთან დაკავშირებით თან მოსულიყო. კი, მეტანა და ეცით. კი, მესმის და ეცით რა მაინტერესებს, ან ონლაინ ვერ ვაფსებ ამ აპლიკაციას. არ არსებობს ონლაინ აპლიკაცია. ეს რადგან ჯერ ახალია და სარეგისტრაციო ფორმებიც ახლა წინდება, უშუალოდ სასურველია თუ ადგილზე მოგწადებით. 400-ზე მეტმა ორგანიზაციამ რეესტრში დარეგისტრირებაზე უარი რამდენიმე თვის წინ თქვა. მათი ნაწილის პოზიცია დღესაც უცვლელია. იმ შემთხვევაში, თუ ორგანიზაცია რეგისტრაციაზე უარს იტყვის, 25000 ლარი დაჯარიმდება და იუსტიციის სამინისტრო უცხოური ძალის გამტარებლად თავად დაარეგისტრირებს. თავრობაში ირწმუნებიან, რომ სასჯელი მხოლოდ ჯარიმა იქნება, თუმცა მესამე სექტორში რთულ შემოდგომას ელიან. ისინი ფიქრობენ, რომ ხელისუფლება მკაცრ მონიტორინგს დაიწყებს. თუ ორგანიზაცია არ შეასრულებს კანონით გათვალისწინებულ მოთხოვნებს, ანუ არ დაემორჩილება საქართველოს კანონმდებლობას, ასევე კანონში არის გაწერილი, იცით თქვენ კარგად, შესაბამისი პასუხისგებლობა, რაც გულისხმობს 25000 ლარით დაჯარიმებას. გარკვეული აქცენტები გაკეთება იმ ორგანიზაციებზე, რომელიც ყველაზე უფრო კრიტიკულია ხელისუფლების მიმართ და ბუნებრივად დაიწყება იმ რეპრესიული მექანიზმების ამუშავება, რომელიც ამ კანონში არის ჩადებული და რაც არის ძირითადი მიზანი ამ კანონის მიღების, არანაირი ტრანსპარენტულობის მიზანი ამ კანონს არ გააჩნდა, გააჩნდა რეპრესიების, დაჯარიმების და მეორე გარკვეულ შემთხვევებში, ვისაც არ ექნება ამ ჯარიმების გადახდის რესურსი, ამ ორგანიზაციების საქმიანობის პრაქტიკა გულა შეფერხება კი არა შეჩერება. აი ამას ველოდები დაახლოებით სექტემბრის ბოლოდან, რომ დაიწყება ესეთი მასიური თუ არა შერჩევითად იმ ორგანიზაციების მიმართ, რომელიც განსაკუთრებულად კრიტიკულები არიან. სავარაუდოდ იმ ორგანიზაციების მიმართ, რომელიც არიან საარჩევნო დამკვირვებლები, რომ ეს არჩევნებისთვის რაც შეიძლება მოასუფთავონ ველი და სამოქალაქო სექტორი იყოს რაც შეიძლება მეტად პარალიზებული. გამჭვირვალობის სახელით შეფუთული და რუსულის ანალოგად შეფასებული კანონი პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს, ოპოზიციას და არასამთავრობოების ნაწილს საკონსტიტუციო სასამართლოში აქვთ გასაჩივრებული. სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს, არის თუ არა ქართული ოცნების მიერ მიღებული კანონი არაკონსტიტუციური. როდის დაიწყება განხილვის პროცესი უცნობია, თუმცა მესამე სექტორში ითხოვენ საკონსტიტუციომ აგვისტოს ბოლომდე სამინისტროს მხრიდან მონიტორინგის შესაძლებლობა და ჯარიმების დაკისრება განიხილოს და გადაწყვეტილება მათ სასარგებლოდ მიიღოს. მოთხოვნილი გვაქვს, რომ ამ ნორმების მოქმედება შეაჩეროს, რომელიც უკავშირდება მონიტორინგს და იმ რეპრესიულ ზომებს, რომელიც ამ კანონის ფარგლებში შეიძლება იყოს გამოყენებული და საკონსტიტუციო სასამართლომ ნორმების შეჩერების შემდგომ გააგრძელოს მშვიდ რეჟიმში მსჯელობა იმაზე, ეს კანონი კონსტიტუციასთან შესაბამისია თუ არა. ახლა არსებული კანონი და მისი ჩანაწერი ეს გვაძლევს ჩვენ იმის თქმის საფუძველს, რომ მონიტორინგი არის განუჭრეტელი, ის არ ჩვენ წინასწარ არ გვეცოდინება რა ტიპის ინფორმაცია შეიძლება მოითხოვონ. იმიტომ რომ კანონში საუბარია იმაზე, რომ მათ შორის პერსონალური მონაცემების მოთხოვნის უფლებამოსილება აქვთ, მათ შორის ეს კანონი ფიზიკურ პირებზეც გავრცელდა. ეს კანონი ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციას, ეწინააღმდეგება შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლებას. კანონი თვალისწინებს, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს მხრიდან, ამ შემთხვევაში იუსტიციის სამინისტროს მხრიდან, თავად, ასე ვთქვათ, მონიტორინგის დაწყებას და
იძულებით რეგისტრაციას და ასევე ჯარიმებს. ნახოთ როგორ ამოქმედება და როგორ გამოიყენებს ამას ხელისუფლება, მართველი პარტია, თუმცა ჩვენ როგორც გითხარით აპაპირებთ რეგისტრაციას. მიუხედავად ამისა, ჩვენი მთავარი ამოცანა დღეს არის რომ საპარლამენტო არჩევნები, რომელიც გამართება ოქტომბერში, დავაკვირდეთ მას როგორც წინა საარჩევნო პერიოდში, ასევე არჩევნების დღე. უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელ ორგანიზაცია და აღიარებისთვის გამსაზღვრელი არა სუბიექტის საქმიანობა, არამედ მისი შემოსავლის წყაროა. კანონის მიხედვით არ აქვს მნიშვნელობა შემოსავალი ევროკავშირიდან, საერთაშორისო ორგანიზაციებიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან თუ მტერი რუსეთიდან შემოდის. ქართული ოცნებისთვის ყველა უცხოურ ძალად ითვლება.